გადაცემის პირველი სტუმარი ისლამ გორგიშვილი პანკისის სათემო რადიო ჟურნალისტის კაიპის საშუალებით გვერდდება პირდაპირ ეთერში რადიო ვეი გუში მთელი დღის განმავლობაში აშუქებდა პანკისის ხეობაში მიმდინარე მოვლენებს. ისლამ, საღამო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამო მშვიდობის, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ისლამ, დავიწყოთ საუბარი გუშინდელი დღის შესახებ. თქვენ გქონდათ საშუალება, სულ თავიდან ყოფილიყავით მოვლენების ეპიცენტრში, ამიტომ მინდა კითხოთ, რამდენად იყო ზოგადად მოსალოდნელი, რომ ამგვარად განვითარდებოდა მოვლენები და რა იყო გადამწყვეტი, ასე რომ ვთქვათ, გარდამტეხი ფაქტორი, რის გამოც დაიწყო მწვავე დაპირისპირება სპეცრასმსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის. Მოკლედ, ფაქტი არის ის, რომ გუშინ რაც მოხდა, ეს არის ძალიან ცუდი, როგორც ერთი მხარისთვის, ისევე მეორე მხარისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის. Თავიდან როდესაც იქ გავიგე, რომ ჰესების მშენებლობა კომპანიამ განაახლა სამუშაოები და იქ იყო მობილიზებული პოლიცია და სპეცრაზმი, აქ უკვე შეგვექნა მოლოდინები, რომ სიტუაცია დაიწაფებოდა, თუმცა დარწმუნებული, ანუ ჩემი აზრით, რომ არა იქ პოლიცია და სპეცრაზმის მობილიზება, ესეთი დაძაბულობა იქ არ იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, როდესაც შარშან ზაფხულში, ივნისში იქ ჰესის მშენებლობა კომპანიამ განაახლეს ის სამუშაოები, თუმცა იქ მოსახლეობამ მშვიდობიანი პროტესტი გამართა და ამ პროტესტის შედეგად კომპანიამ შეაჩერა სამუშაოები, თუმცა დღეს სახელმწიფომ უკვე ამ კომპანიასთან ერთად იქ იყო მობილიზებული სპეცრაზმი და პოლიცია, რამაც ძალიან დაძაბა და გამოიწვია მოსახლეობა, ადგილობრივები და მოხდა ის, რაც არ უნდა მომხდარიყო და ძალიან სამწუხარო ამბავი. თავიდან ეს პროცესები დაახლოებით 7 საათზე დაიწყო, ტრაქტორმა იქ სამუშაოები განაახლა და იქ პოლიციაც იყო მობილიზებული იმ დროს და მოსახლეობამ თანდათანობით დაიწყო იქ ადგილზე შეკრება. პროტესტის ტალღა როდესაც დაიწყო, ჩვენ გვაინტერესებს, ერთ-ერთი მთავარი იყო ჰესების მშენებლობა. აი ამ პროტესტს სხვა ფაქტორებიც თუ ქონდა მოსახლეობის მხრიდან, მხოლოდ თქვენ, მხოლოდ მოსახლეობა აპროტესტებდა ჰესებს, თუ კიდევ იყო სხვა რაიმე მიზეზი, ვის ირგვლივაც გაერთიანენ ადამიანები? ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ გადამწყვეტი ფაქტორი იქონია ჰესის მშენებლობამ და იმან, რომ ამ ამბის განვითარებამ და გამწვავებამ ხელი შეუწყო იქ სპეცრაზმის მობილიზებამ. და ჩემი აზრით, რომ არა, ანუ ეს სპეცრაზმი, აქ სიტუაცია ისე არ დაიძაბებოდა. და დიახ, გისმენთ ისლამ? ისმის? დიახ, ისმის თქვენი ხმა. და ეს სიტუაცია, ანუ არ დაიძაბებოდა. და ესე დაახლოებით 11 საათისკენ დაიწყო პირველი შეტაკება პოლიციასა და ადგილობრივებს შორის. იქ ადგილობრივებმა მოისურვეს, რომ ადგილზე მისულიყო, თუმცა იქ სპეცრაზმს ბარიერი ჰქონდა იქ აკეთებული და არ უშვებდა, რა დროსაც მოხდა ეს ფიზიკური დაპირისპირება. და ეს ფიზიკური დაპირისპირების დროს პოლიციელები იყვნენ თავიდან ხელკეტების გამოყენებით ცდილობდნენ მოსახლეობის შეჩერებას, თუმცა შემდგომ უკვე რეზინის ტყვეებზე და ცხენსადენი გაზი გაუშვეს. და ეს შედეგება დაახლოებით 10 წუთი გაგრძელდა და ამ შედაგების დროს დაშავდა 4 ადგილობრივი, 4-ზე შეზავ უფრო მეტი ადგილობრივი სუბიქი დაჟილოვების ხელზე, თითქმის ყველა აქციის მონაწილეს ჰქონდა. ისლამ, ცოტა უფრო ადრე რომ დაუბრუნდეთ ამ მოვლენებამდე, ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვაჩვენეთ ნაწყვეტი ჩვენ მიერ მომზადებული ფილმიდან, რომელსაც ჰქვია „გზავნელი პანკისიდან“ და რომლის ერთ-ერთი გმირი იყავით თქვენს ასევე და თქვენ აღნიშნავდით, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა პანკისში, თუმცა საბოლოო ჯამში თემილანის საქმემ ეს ყველაფერი მოსახლეობას დაავიწყდა. როგორ ფიქრობთ, განხორციელებული პროექტები ხომ არ იყო ერთგვარი სავაჭრო ბალანსი ხელისუფლების სასარგებლოდ, რომ მათ ქონოდათ იმის ქმის საბაბი, რომ ისინი სასიკეთო პროექტებსაც ახორციელებენ ბანკში? კი, სხვადასხვა შეხვედრებზე ადგილობრივ თუ სხვა ხელისუფლების წარმომადგენლებთან ამის წაყვედრების ფაქტები, მინიშნებები იყო.
და გუშინ ზუსტად ეს ამ ამბის მთავარი მიზანი იყო ჰესების წინააღმდეგ საპროტესტო ჰესების წინააღმდეგ პროტესტი, თუმცა მოსახლეობაში კიდევ დაგროვილი იყო ძალიან ბევრი რამ, ძალიან ბევრმა პროტესტმა ამოხეთქა გუშინ მოსახლეობაში, ყველაზე მთავარი თემა მაჩალიკაშვილის საქმე. Да, ну, რა თქმა უნდა, ბოლოს თქვენ როგორც აღნიშნეთ, ბოლო წლების განმავლობაში ხეობაში ბევრი ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა, რაც იქამდე ან წინახელისუფლების დროს არ მომხდარა, უფრო შეძა უფრო მეტი ყურადღება იყო, თუმცა ჩემი აზრით და დაუნახავი უნდა იყოს ადამიანი, რომ ეს რაც კეთდება არ დაენახოს, რაც კეთდება, კეთდებოდა და მომავალშიც იგეგმება. მაგრამ ერთი ძალიან მარტივია, როდესაც ხელისუფლებას სურს საზოგადოებასთან ამ შემთხვევაში კონკრეტულ თემთან დიალოგი და ურთიერთობები არ უნდა დატოვოს იმ საზოგადოებაში თემში უპასუხო კითხვები. დიახა, ისლამ, თქვენ ურთიერთობა თქვით, კონტაქტი, კომუნიკაციები, გიორგი გახარიაც ჩამოვიდა და აღნიშნა, რომ 5 მეგავატიანი ჰესის მშენებლობა განახლება დაიწყება, როდესაც 90% იქნება თანახმად მოსახლეობის, თუმცა ერთგვარად შეიძლება ითქვა ძალიან დარწმუნებით საუბრობ ამ ყველაფრის შესახებ, რაიმე მუქარის მატარებელი შეფარულად ხო არ იყო ეს განცხადება თქვენი აზრით, რადგან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როდესაც ვადევნებთ პანკისის ხეობაში მიმდინარე ვითარებას, მოსახლეობა ერთიანად შეჯერებულია იმაზე, რომ მათ არ სურთ ესების აშენება. და ბატონ გიორგი გახარიას, საიდან აქვს ესეთი დამარწმუნებელი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ რას ფიქრობთ? Ну, гушендали амбис, мере натлад гамашо, რომ ხეობის აბსოლუტური უმრავლესობა შეიძლება ითქვას, რომ 90% არის ესების მშენებლობის წინააღმდეგი. Да, როგორც გახარია თქვა, თქვა თუ 80% მოსახლეობის იქნება მომხრე, ჰესი არ აშენდება. Ну, იმაზე მეტი ფაქტი რა უნდა იყოს, რაც გუშინ მოხდა, ხო? გუშინ ყველამ დაინახა, თელმა საქართველომ დაინახა, ყველამ დაინახა, რომ ხეობის აბსოლუტური უმრავლესობა არის ჰესების მშენებლობის წინააღმდეგი. და გუშინ რაც გაკეთა განცხადებები, ისეთი შთაბეჭდილება დატოვა ამან მოსახლეობაში, თითქოს ის ნიკამოსული იყო მხოლოდ იმის გამო, რომ პოლიციის სპეცრაზმთან მოხდა დაპირისპირება და სპეცრაზმელების მოსანახულებლად იყო ამოსული. კი, გასაგებია სპეცრაზმელებიც რომ იქ დაშავდნენ ძალიან ცუდია, თუმცა იქ ძალიან ბევრი ადგილობრივიც დაშავდა. კი, ისლამ, საინტერესოა, თუმცა რისი იმედი აქვს საიდან, აი რისი იმედი აქვს, ოდესაც აი ასეთ ტიპის განცხადებას აკეთებს? თქვენი აზრით, ჩვენ გვახსოვს გუშინ ნაწილი ადამიანების ასევე თელავში შეხვედრაც იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, საიდან აქვს ეგეთი დამარწმუნებელი ტონი, შეიძლება ითქვას, რა აძლევს აი ამ სიტყვებს, აი ამ სიმყარეს თქვენი აზრით? რომელი სიტყვებს? აი გულისხმობ იმას, რომ იქნება, ნუ პირობითად 90% მხარდაჭერა, როდესაც ანუ უმეტესობა, როდესაც მხარს დაუჭერს ან ყველაზე მეტი რაოდენობა ადამიანების, აქ ჰესის მშენებლობა ისევ განახლდება. აი რა აძლევს აი ამ სიტყვების და ამ განცხადების გაკეთებას სააზრს თქვენი აზრით? არ ვიცი, ალბათ იმ კომპანიის წარმომადგენლები, ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ რეალურად ამ კომპანიის წარმომადგენლებმა და იმ ადამიანებმა, რომლებიც ემხრობენ ხეობას ჰესების მშენებლობას, მიაწერეს ასეთი ინფორმაცია, რომ ხეობა არ არის იმდენად წინააღმდეგი ჰესების მშენებლობის, და ფიქრობ, არასწორი ინფორმაცია, არასწორად იყო ინფორმირებული და ეგონათ, რომ ხეობაში ბევრი, ძალიან ბევრი ადამიანი ემხრობა ჰესების მშენებლობას და ეს პრობლემას არ შეუქმნიდა. თუმცა კიდევ ერთი ფრაზა გააჟღერა გუშინ გიორგი გახარიამ, ეს იყო ფრაზა, რომელიც გულისხმობდა იმას, რომ ჩვენ და ისინი დიდი ხანია ვცხოვრობთ როგორც მეები, გულისხმობდა ადგილობრივ მოსახლეობას პანკისში. როგორ ფიქრობთ, აი ეს გავსი ფრაზების გამოყენება კიდევ უფრო მეტად ხომ არ აღრმავებს სტიგმას იმის შესახებ, რომ თითქოს ჩვენ და პანკისი არ ვართ ერთიანი საქართველოს ნაწილი და რამდენად საფრთხის შემცველი შეიძლება იყოს მსგავსი ფრაზების და ტერმინების გაჟღერება მithumetas ასე დაძაბულ სიტუაციაში? კი, სხვადასხვა ძალიან ესეთი უცნაური განცხადება იყო ესეც, რომ თითქოს ესეთი წარმოდგენა შეუქმნა საზოგადოებას, რომ პანკისი არის სხვა და ჩვენ ვართ სხვა, ქისტები ვართ სხვა და ქართველები, ანუ ჩვენ ზოგადად ახლა ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ. ნუ თან რავის ეგონება ის, რომ მაგალითად გუშინ დაშავდა ძალიან სპეცრა ბევრი სპეცრაზმელი და
ის სპეციალ დაშავებული სპეციალიზმელები არავის არ უხარია და არც ის დაშავებული ადამიანი უხარია არავის, იმიტომ რომ ისინი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან, ღირსეული მოქალაქეები არიან და არ უნდა იყოს და განსაკუთრებით სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლება არ უნდა აკეთონ ისეთი განცხადებები, რაც საზოგადოებას შეუქმნის ისეთ განწყობას და სტიგმას გააძლიერებს, რომ ჩვენს პანკისელები არიან სხვა და საზოგადოებას დანაშაულს. დიახ, ისლამ, მოდი შეჯამებისკენ წავიდეთ. ფოკუსს უწყობს ეს ხელს. დიახ, ისლამ, შეჯამებისკენ წავიდეთ. საინტერესოა დღეს რა მდგომარეობაა პანკისში და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. Адресхеობით დღეს სიმშვიდე იყო პანკისხეობაში, იქ ბირკიანში გამართა შეხვედრა, სადაც ადგილობრივები შეიკრიბნენ იქ, თუმცა არ ყოფილა ეს დიდი მასშტაბის შეხვედრა და ხეობაში აქტივისტებსა საზოგადოებად მოსახლეობასაც აქვს მოლოდინი იმისა, რომ მოხდება დაკავებები ამის საფუძველს გვაძლევს გუშინ გახალიას მიერ გაკეთებული განცხადებები, მან თქვა რომ თითოეულ ვიდეოს კადრებს განიხილავენ და ნუ არ დარჩება ვინც ნამდვილობა გაუწია იქ პოლიციელებს და იქ ტექნიკა დააზიანა, რეაგირება იქნება ამაზე ამ ყველაფერზე. და მოლოდინის ხეობაში ასეთია, თუმცა თუ იქნება ვინმე დაკავებული, იქნება ამის პროტესტიც. ახალი საპროტესტო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მოხერხეთ. იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ისლამ გორგიშვილი, პანკისის სათემო რადიო ვეის ჟურნალისტი, საუბრობდა და პასუხობდა ჩვენ კითხვებს.